გავიცნოთ ჩვენი რეგიონი და გამოვადგეთ მას. ამ სახელწოდებით განახორციელა მეექვსე საჯარო სკოლის მოსწავლემ გვანცა გვენცაძემ საკუთარი პროექტი. მისი პრეზენტაცია კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ლიტერატურულ სალონში რამდენიმე დღის წინ მოეწყო. პროექტის მიზანი საზოგადოებისათვის უკრიბის მხარისა და მისი ღირსშესანიშნაობების გაცნობა იყო, რომლის ფარგლებშიც საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის რამდენიმე ექსკურსია მოეწყო. მათ მიერ დაიბეჭდა ასევე საინფორმაციო ბუკლეტები და ყველა ღირსშესანიშნავი ადგილი ფოტოზე იქნა აღბეჭდილი. პრეზენტაციის დღესვე მოეწყო ასევე ფოტოგამოფენაც. პროექტი ახალგაზრდულმა ბანკმა 800 ლარით დააფინანსა. Проекти დაგფინანსა 800 ლარად ახალგაზრდულმა ბანკმა. პროექტი თან გაიხარჯა თანხა ექსკურსიაზე, ლანჩისთვის, ამ ბუკლეტების და ფოტოების დასაბეჭდად გამოფენისთვის. Ну, ყველაფერი ეს მოხერხდა დაახლოებით ძალიან ცოტა ხანში. ჩვენი მიზანი იყო, რომ საზოგადოების გაგოცნა ოკრების რაიონი. დაფონობლებ დაფრთა მედიით, რადგან კიდევ ერთხელ შეგვეძლო ქვეყნა ჩვენ ტყიბული შესანიშნავი ძეგლები, ბუნება. ზოგადად პროექტი მაყოფილები ვართ თვით, რომ შედგა და ყველაფერი ჩატარდა ისე, როგორც აგეგმილი იყო. და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბავშვებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს. პრეზენტაციას ტყიბული საგანმანათლებლო რესურს ცენტრის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლისა და ახალგაზრდული ბანკის წარმომადგენლები დაესწრნენ. გვანცას იდეის გასაცნობად მივიდნენ ამ დღეს ასევე მისი პედაგოგები და თანატოლები. პროექტში სულ 25-მდე ბავშვი ჩაერთო, რომელთა შორის სოფლების საჯარო სკოლის მოსწავლეებიც იყვნენ. პროექტს კოორდინირება და გარკვეული თეორიული დახმარება თენგის გაგოშიძემ გაუწია. დავაკავშირე ისეთ პიროვნებებს, პედაგოგებს, რომლებმაც შეძლეს ექსკურსიამ ძღოლობა გაეწიათ. დასთავრე ბავშვებმა თვითონ მოინდომეს და დასთავრე გაკეთდა პროექტი, რომელსაც დამტკიცდა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ რეგიონს აქვს ძალიან დიდი ისტორიული მემკვიდრეობა, ასევე ტურისტული პოტენციალი და დასთავრე ყავს უნიკალური ბავშვები, რომლებიც მართლაც პროექტის ერთ-ერთი მიზანი იყო, სურვილი მაქვს დაბრუნდნენ უკან, გამოადგენ რეგიონს. იმედია, ჩვენი პედაგოგებიც გამოიყენებენ ასეთი ბავშვების, ნიჭიერი ბავშვების პოტენციალს. ეს პროექტი ნამდვილად მნიშვნელოვანია ჩემი ასაკის ბავშვებისთვის. შეიძლება ბევრმა არ იცოდა მაგალითად თუნდაც ზედუბნის ეკლესიის შესახებ და მართლა ძალიან შემეცნებით იყო და დიდი მადლობა ამისთვის გვანცას, რომ დაწერა ეს პროექტი და დიდი მადლობა, რომ დაგვაფინანსეს. პროექტის ფარგლებში საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ჩვენი კუთხის სულ 5 ღირსშესანიშნავი და ისტორიული ძეგლი დაათვალიერეს.